ვისაუბრო იმასთან დაკავშირებით, თუ რის გაკეთებას ვაპირებთ ჩვენ პარტია ქართული ოცნება მომდევნო 4 წლის განმავლობაში ჩვენი ქალაქისთვის. თუ რა პროექტების განხორციელება გვაქვს დაგეგმილი, რა პრობლემებს ხედავთ და როგორ ხედავთ ამ პრობლემების გადაჭრის გზებს. თქვენ ბრძანდებით ის ადამიანები, ვისაც ძალიან დიდი როლი შეგაქვთ და გარკვეული წვლილი შეგაქვთ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში, ეკონომიკურ წინსვლაში, ქვეყნის და ქალაქის აღმშენებლობაში. შესაბამისად, პირადად ჩემთვის და ჩემი თანაგუნდელებისთვის თქვენი თანადგომა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყველაზე დიდი პრობლემა, რაც გვაქვს ქვეყანაში, რომელიც აწუხებს მოსახლეობას და ასევე დედაქალაქში, ეს არის ახალი სამუშაო ადგილები, ადამიანების დასაქმება. და ზუსტად თქვენ უნდა შექმნათ ახალი სამუშაო ადგილები, თქვენ უნდა დაასაქმოთ ადამიანები, რა თქმა უნდა ჩვენი დახმარებით და ჩვენი ხელშეწყობით. მე ჩემ თანაგუნდელებთან ერთად მზად ვართ, რომ ამის გარემო, ამის პირობები შევქმნათ ქალაქში, რომ რაც შეიძლება მეტი დასაქმებული ადამიანი, მეტი თვითრეალიზებული ადამიანი ყავდეს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს დედაქალაქს. საარჩევნო პროგრამა, რომელიც ჩვენ წარმოვადგენთ, შედგება 7 პოლიტიკისგან. ეს არის ყველა ის მიმართულება, რომელიც დღეს აქტუალურია ქალაქისთვის, არსებობს პრობლემები და შესაბამისად წარმოდგენილი გვაქვს ამ პრობლემების გადაჭრის გზები. მე დავიწყებდი პირველი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, ეს არის ქალაქის ურბანული განვითარება. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები და მე მინდა გამოვყო ქალაქის ქაოტური განაშენიანება, არასწორი განაშენიანება. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ იმისთვის, რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული? პირველი, რასაც გავაკეთებთ, ეს არის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის მიღება. ეს იქნება ერთგვარი კონსტიტუცია ჩვენი დედაქალაქის და შესაბამისად ქალაქის ქაოტურ განაშენიანებას, უსახურ შენობა ნაგებობებს ერთხელ და სამუდამოდ დაესმება წერტილი. ეს არ არის პრობლემა, რომელიც გუშინდა დღეს დაიწყო, ეს არის პრობლემები, რომელიც 20-25 წლის განმავლობაში გროვდება და თუ ჩვენ დღეს არ გადავდგით კონკრეტული ნაბიჯები და არ იქნა კომპლექსური მიდგომა, ვერწმუნეთ, რომ შეუძლებელი იქნება ასე ცხოვრების გაგრძელება. ჩვენ ხო ყველა ამ ქალაქში ვცხოვრობთ, ყველას ოჯახები გვყავს, ჩვენი შვილები გვყავს, მომავალი თაობები იზრდება. შესაბამისად, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენ შვილებს არ დაუმახინჯოთ დედაქალაქი პირიქით. ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქალაქი სწორად განვითარდეს. შესაბამისად, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მშენებლობის სტანდარტების გამკაცრება და მოწესრიგება. ნამდვილად სამწუხაროა ის, რომ როდესაც ჩვენ ვისმენთ იმას, რომ მშენებლობებზე იღუპება ადამიანები, ჩვენ ძალიან გავამკაცრებთ ამ მიმართულებით რეგულაციებს, რომ მშენებლობებზე მომუშავე ადამიანების უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად დაცული. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩემი მერობის პირობებში ჩვენ ამაზე უნდა შევთანხმდეთ და ყველამ უნდა გავითავისოთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე ჯერა, რომ ყველას ერთნაირად გვიყვარს ეს ქალაქი და ყველას გვინდა, რომ თბილისი იყოს მართლაც წარმატებული, კეთილმოწყობილი, ლამაზი, დაუბრუნოთ ის თავისი ხიბლი, რომელიც ყოველთვის ჰქონდა ამ ქალაქს. მინდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ ჩემი მერობის პირობებში გამორიცხულია სამშენებლო ნებართვების გაცემა, სპორტული მოედნების, სკვერების, პარკების, საზოგადოებრივი სივრცეების ხარჯზე. მე რა თქმა უნდა მშენებლობას და განვითარებას არ ვეწინააღმდეგები პირიქით, ხელშეუწყობთ, დაგეხმარებით, მაგრამ ეს ყველაფერი გავაკეთოთ სწორად, ეს ყველაფერი გავაკეთოთ ხარისხიანად, თანმიმდევრულად. არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ ცენტრალურ რაიონებზე, ცენტრალურ უბნებზე. ჩვენი გუნდის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის, რომ დედაქალაქის განვითარება მოხდეს თანაბრად. ყველა რაიონში მცხოვრებმა ადამიანმა დედაქალაქი უნდა იგრძნოს საკუთარ ქუჩაზე, საკუთარ უბანში. და მე მაქვს თქვენი თანადგომის იმედი, იმიტომ რომ ის პროექტები, რომელზეც მე ახლა ვისაუბრებ და წარმოვადგენ, რა თქმა უნდა მარტო მერია, მარტო ცენტრალური ხელისუფლება ვერ განახორციელებს. მნიშვნელოვანი იქნება თქვენი ჩართულობა და თქვენი გვერდჩიდგომა. მე მჯერა, რომ ჩვენ ამ ყველაფერს ერთად აუცილებლად გავაკეთებთ. სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ქალაქში, ეს არის ავარეული შენობა ნაგებობები, ეს შეიძლება იყოს ჩოულებრები ხრუშოვკები, უბრალო საცხოვრებელი ფართები და ისტორიული შენობა ნაგებობები. თუმცა აღწერა ამ მიმართულებით არ გაკეთებულა, ინვენტარიზაცია არ არის გაკეთებული, თუ რა რაოდენობაზეა საუბარი. ერთი ვიცით, რომ ყველა რაიონში არსებობს ასეთი შენობა ნაგებობები. შესაბამისად, პირველი, რასაც გავაკეთებთ, ეს არის
ინვენტარიზაცია, რომ მოხდეს მისი ეტაპობრივი რეაბილიტაცია და ჩანაცვლება ნორმალური საცხოვრებელი ფართებით, ვინც ამ ავარიულ შენობა ნაგებობებში ცხოვრებს ამ ადამიანებისათვის. ვიზუალური სტანდარტის დადგენა. ყველა განვითარებულ ქვეყანაში არსებულ ქალაქებს აქვს თავისი ვიზუალური კოდი. შესაბამისად, ჩვენც ამ მიმართულებით ძალიან დიდ ყურადღებას გავამახვილებთ, იმიტომ რომ მე ნამდვილად არ ვსიამოვნებს და დარწმუნებული ვარ, თქვენც იგივე შეხედულება გაქვთ ვიზუალურ მხარეზე, რაც ხდება ფასადებთან დაკავშირებით, ის რომ ქართული ამბანი არის ნაკლებად გამოყენებული, შეიძლება გავიაროთ კონკრეტულ უბნებში, კონკრეტულ ქუჩებზე და ნახოთ ყველა ენაზე წარწერები ქართული ენის გარდა. ეს რა თქმა უნდა მიუღებელია ჩვენთვის და ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან გავამკაცრებთ აღსრულებას ის, რომ ვიზუალურ ნაწილში აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული ქართული ამბანი. ჩვენ არავის არ ვეწინააღმდეგებით, ყველას აქვს უფლება ამ ქვეყანაში ჩამოვიდეს, ინვესტიციები განახორციელოს, ხალხი დაასაქმოს კანონმდებლობის ფარგლებში, მაგრამ ქართული ამბანი ვიზუალურ ნაწილში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვაპირებთ დაახლოებით 500 მილიონი ლარის ინვესტიციას ძველი თბილისის რეაბილიტაციისთვის, ისტორიული ნაწილის. რატომ ძველი თბილისი? ეს არის ის, რითაც ვამაყობთ თითეული ჩვენთაგანი, სადაც არის ჩვენი მრავალფეროვანი კულტურა, ისტორიული ძეგლები, შენობა, ნაგებობები. და შესაბამისად ამ ყველაფერს ჭირდება მოვლა პატრონობა, ამ ყველაფერს ჭირდება მოწესრიგება. ეს არის ის, რაც ჩვენმა წინაპრებმა დღემდე მოიტანეს. შესაბამისად, ამას უნდა მოვეფეროთ, უნდა მოუაროთ და გადავცეთ ჩვენს მომავალ თაობებს. 1700-მდე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ეტაპობრივი აღდგენა მოხდება და რეაბილიტირებული ძეგლების დაცვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგი თემა, ეს არის სატრანსპორტო პოლიტიკა, ესეც ურბანული განვითარების ნაწილია, უბრალოდ ჩვენ ხალხი გამოვიტანეთ, რადგან მსხვილი თემაა და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს დღეს ტრანსპორტი დედაქალაქში და გვინდა ამ მიმართულებით გარკვეული ცვლილებების განხორციელება. პირველი, რასაც გავაკეთებთ, ეს არის ტრანსპორტის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგიის შემუშავება და შექმნა. ძალიან დიდ ყურადღებას დაუთმობთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგებას. ნამდვილად სამწუხაროა, მაგალითი მინდა მოვიყვანოთ მუნიციპალური არსებული ყვითელი ავტობუსები, რომელიც მართლაც კრიტიკას ვერ უძლებს, ძალიან ძიმე მდგომარეობაშია, გვინდა ამ ავტობუსების ჩანაცვლება, შემოვიყვანოთ 700 ახალი ეკოლოგიურად სუფთა ევროპული ტიპის ავტობუსი და რატო ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტი არსებობს იმისთვის, რომ კომფორტი შეუქმნას მგზავრს და კომფორტული იყოს მისით გადაადგილება. დღეს გვაქვს ჩვენ სრულიად საპირისპირო მიმართულება, არის დისკომფორტის შემქმნელი და ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით სერიოზული ადგილი უკავია ზუსტად საზოგადოებრივ ტრანსპორტს. შესაბამისად ჩვენ ამ პრობლემას მომდევნო 4 წლის განმავლობაში მოვაგვარებთ. დაგეგმილი გვაქვს ასევე მეტროს მოდერნიზება, როგორც სამგზავრო ვაგონების, ასევე 22 მეტროსადგური, სხვათა შორის შინ ახალი მეტროსადგური გაიხსნა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თბილისის მერიას, ცენტრალურ ხელისუფლებას, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იქნა განხორციელებული. 84 მილიონი ლარი დაჯდა ამ პროექტის განხორციელება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არამხოლოდ კომფორტული იყოს, არამედ პოპულარულიც არ უნდა იყოს სირცხვილი საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა. საცობების პრობლემა, რომელიც დღეს არის ქალაქში და გვაწუხებს თითოეულ ჩვენთაგანს. შესაბამისად ამ ყველაფერს ჭირდება სწორი ხედვა, კომპლექსური მიდგომებია საჭირო. ნაკადების კონტროლი. ჩვენ ნერგავთ სპეციალურ პროგრამას, რომელიც მუდმივ რეჟიმში, 24 საათიან რეჟიმში აკვირდება არსებულ სიტუაციას მთელი ქალაქის მასშტაბით და შემუშავდება კონკრეტული გეგმა, თუ რა პროექტები უნდა განხორციელდეს, სად ხიდის მშენებლობა, სად გზების გაფართოება, სად ესტაკადა არის გასაკეთებელი და ამ ყველაფერს წარმოადგენთ. თუმცა დღეს არსებული მდგომარეობით ჩვენ გვაქვს კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტები დაგეგმილი, რომელიც უნდა განმახორციელოთ. ხო, ხედავთ არსებულ პრობლემებს რა არის და შესაბამისად ეს პრობლემები რო იქნეს მოგვარებული, გვაქვს კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტები. დაახლოებით 700 მილიონი ლარი დაიხარჯება, ეს არის საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, ეს არის ავტობუსების პარკის სრულად განახლება და მეტროს მოდერნიზება. შემდეგი მიმართულება, ეს არის თემა, რომელიც საკმაოდ აქტუალურია დღეს ქალაქში, გვაწუხებს თითოეულ ჩვენთაგანს და ჩვენი გუნდისთვისაც ამ პრობლემის მოგვარება არის ერთ-ერთი პრიორიტეტული. ეს არის ეკოლოგია, არსებული ეკოლოგიური მდგომარეობა ქალაქში. შესაბამისად, თუ ჩვენ დღეს კონკრეტულ ნაბიჯებს არ გადავდგავთ, მერწმუნეთ, რომ მართლაც შეუძლებელი იქნება ამ ქალაქში ცხოვრება თითოეული ჩვენთაგანისთვის, ჩვენი შვილებისთვის და მომავალი თაობებისთვის. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შევქმნათ ჯანსაღი გარემო და შესაძლებელი იყოს სუფთა ჰაერით სუნთქვა. ამისთვის პირველი არის საზოგადოების ჩართულობა, გარემოს დაცვა, როგორც სოციალური განვითარების ნაწილი.
კონკრეტულ პროექტები, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ამ მიმართულებით არის ის, რომ ჩვენ დედაქალაქში დღეს გვაქვს გაახლოებით 1400-მდე მცირე და საშუალო ზომის სკვერი. არსებულ სკვერებშიც რო შევიდეთ, ნახავთ, რომ სკვერების უმრავლესობაში მწვანე საფარი საერთოდ არ არის. არის მიწის გრუნტი და შესაბამისად ქარის ამოვარდნა რა გამტვერიანებას იწვევს, ყველა კარგად ხედავთ და ამ ყველაფერს უთქავთ თითეული ჩვენთაგანი და ჩვენი შვილები. შესაბამისად დაგეგმილი გვაქვს მცირე და საშუალო ზომის სკვერების 1400-ივეს მოწესრიგება, რეაბილიტაცია, მწვანე საფარს დაეთმობა განსაკუთრებული ყურადღება, 12-ვე დიდი პარკის რეაბილიტაცია გვაქვს დაგეგმილი, თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული დენდროლოგიური პარკი გვინდა სრულად განვაახლოთ, საოცარი ბუნება, საოცარი გარემო არის, 200 ჰექტარზე არის დაახლოებით გადაჭიმული ეს ტერიტორია. დღეს იქ არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა, მაგრამ გაძლევთ პირობას, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი იქნება თითეული თბილისელისთვის, სადაც ოჯახებით, შვილებით შეგვეძლება ასვლა და ნორმალურ სასიამოვნო მწვანე გარემოში დროის გატარება. დაგეგმილი გვაქვს ასევე მზიურის რეაბილიტაცია. თქვენ იცით, რომ 13 ივნისის სტიქიამ სერიოზული ზიანი მიაყენა ამ პარკს და შესაბამისად მისი რეაბილიტაცია და მოწესრიგება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ვაპირებთ, რომ ზოოპარკის ტერიტორიას საფეხმავლო ხიდით დაუკავშიროთ, თვითონ ზოოპარკის გადატანას ვაპირებთ თბილისის ზღვაზე. დაახლოებით 160 მილიონი ლარი დაიხარჯება ამ მიმართულებით მომდევნო 4 წლის განმავლობაში. შემდეგი თემა ეს არის განათლება, კულტურა, სპორტი და ახალგაზრდული მიმართულება. ეს არის ის მიმართულება, სადაც ჩვენი მხრიდან იქნება განსაკუთრებული ყურადღება. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ განათლებაზე, კულტურაზე და სპორტზე ხელმისაწვდომობის გაზრდა ყველა რაიონში და ყველა თაობისთვის არის ჩვენთვის პრიორიტეტი. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, როდესაც საუბრობთ, რომ არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული მხოლოდ ცენტრალურ რაიონებზე, გვინდა რომ განვითარება იგრძნოს ქალაქის ყველა რაიონმა. შესაბამისად გვინდა ამ ყველაფერში ახალგაზრდების მაქსიმალური ჩართულობა. დაგეგმილი გვაქვს ყველა რაიონში ავაშენოთ მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსები, სადაც იქნება საფეხბურთო, საკალათბურთო მოედნები, იქნება საჭიდაო, სატრენაჟორო დარბაზები, იქნება საცურაო აუზი და ეს ყველაფერი იქნება მუნიციპალური პროექტები და რაც მთავარი და მნიშვნელოვანია, ყველა თაობისთვის იქნება ხელმისაწვდომი. ჩვენ ჩვენ შვილებს, ჩვენს პატარებს თავიდანვე უნდა უთხრათ, ეხლავე უნდა აუხსნათ, რამდენად მნიშვნელოვანია სპორტული ცხოვრება. მე მესმის, შეიძლება ყველა პროფესიონალი ფეხბურთელი, კალათბურთელი, რაგბისტი მოჭიდავე ვერ გამოვიდეს, მაგრამ ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველას გამოადგება, როცა დიდი გოგობიჭები იქნებიან ნებისმიერ სფეროში, სადაც არ უნდა იყვნენ, არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ბიზნესი, კერძო, საჯარო, არა აქვს მნიშვნელობა. მე საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი და ვიცი თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრება და აქვე მინდა გითხრათ, რომ მე ვიქნები ადამიანი, ვინც სათავეში ჩაუდგება ამ ყველაფრის პოპულარიზაციას. და მჯერა, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ამყვება ამ მიმართულებით. ასევე დაგეგმილი გვაქვს საბავშვო ბაღების მშენებლობა 2012 წელს, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, განვახორციელეთ რეფორმა ის, რომ პატარებისთვის ბაღები გავხადეთ უფასო. დღეს თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ყოველწლიურად ბავშვების რაოდენობა იზრდება საბავშვო ბაღებში. შესაბამისად ჩვენ მომზადებული უნდა დავხვდეთ ამ ზრდას და დავგეგმეთ 30-მდე ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა მომდევნო წლების განმავლობაში. ასევე დაგეგმილი გვაქვს ახალგაზრდული ცენტრების მშენებლობა ყველა რაიონში, 10 ახალი მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსი გითხარით და განათლების პარკებისა და სპეციალიზებული სკოლების შექმნა ქალაქის 5 სხვადასხვა არეალში. ამ პროექტს ვახორციელებთ განათლების სამინისტროსთან ერთად, ევროკავშირის თანადაფინანსებით მოხდება, ეს არის ეგრეთ წოდებული განათლების პარკების მშენებლობა, 5 ასეთი პროექტი განხორციელდება, დაახლოებით 25 მილიონი ჯდება ერთი პროექტის განხორციელება. ეს იქნება ადგილები, სადაც ჩვენ შვილებს, მომავალ თაობებს, ნიჭიერ ადამიანებს ექნება შესაძლებლობა დამატებით განათლება მიიღონ, კვალიფიკაცია, რომ არ დაჭირდეთ უცხოეთში გამგზავრება. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შემდეგ ამ ახალგაზრდების განათლება უნდა გამოვიყენოთ ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის საკეთილდღეოდ. შემდეგი მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეკონომიკური პოლიტიკა. ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელება დედაქალაქისთვის. აი ზუსტად აქ მაქვს თქვენი თანადგომის იმედი, თქვენი მხარდაჭერის იმედი. მე ჩემი მხრივ, ჩემ თანაგუნდელებთან ერთად მზად ვარ თანამშრომლობისთვის, მზად ვარ ყველანაირად ხელი შეგიწყოთ იმისთვის, რომ ქალაქის სწორად განვავითაროთ, შევქმნათ ახალი სამუშაო ადგილები და ადამიანებს მივცეთ თვით რეალიზების შესაძლებლობა. ჩვენი ჰარმონიზირებული მუშაობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მომდევნო
4 წლის განმავლობაში. ეხა მინდა ჩემს თანაგუნდელს ირაკლის ვთხოვო ეკონომიკური მიმართულებით გააგრძელოს პრეზენტაცია და მე ისევ დაგიბრუნდები. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. მართლაც მოხარული ვარ, რომ დღეს ვიმყოფები თქვენთან ერთად და მაქვს შესაძლებლობა მოგმართოთ რეალურად იმ ადამიანებს, რომლებიც მართლაც განსაკუთრებულ როლს ასრულებთ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. დღეს მინდა ჩვენ ვისაუბროთ იმ ხედვებზე და იმ მიდგომებზე, რომელიც ჩვენი მხრიდან განხორციელდება მომდევნო წლების განმავლობაში კერძო სექტორთან და ბიზნესთან მიმართებით. ჩვენ ვიცით, რომ საზოგადოების მხრიდან არსებობს საკმაოდ მაღალი მოლოდინი მომდევნო 4 წლის განმავლობაში ადგილობრივ მართველობასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩვენ შემუშავებული გვაქვს საკმაოდ ამბიციური 4-წლიანი პროგრამა, გაცხადებული გვაქვს საკმაოდ ამბიციური ეკონომიკური პროექტები, რომლის განხორციელებაშიც ჩვენ, რა თქმა უნდა, თქვენი თანადგომის და თქვენთან პარტნიორობის ძალიან დიდი იმედი გვაქვს. ჩვენ ვიცით, რომ კერძო და საჯარო თანამშრომლობით შევქმნით მრავალ საზოგადოებრივ სიკეთეს, იმ სიკეთეს, რომელსაც ჩვენი საზოგადოება, რა თქმა უნდა, ელოდება. ეხლა მინდა თქვენი ყურადღება გამომახვილო ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის, ქალაქის ეკონომიკური პოლიტიკის რამდენიმე მიმართულებაზე. ესენია: ქალაქის ეკონომიკური პოტენციალის სრულად გააზრება და ათვისება, საჯარო და კერძო ინტერესების დაბალანსებულად განვითარება, დედაქალაქის რაიონების თანაბარი განვითარების ხელშეწყობა, ტურისტული ნაკადების ზრდა, წეღან კახი განაცხადა, ჩვენ საკმაოდ ამბიციური გეგმა გვაქვს ისტორიული უბნების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით გაცხადებული, ეს არის 500 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების 4-წლიანი სარეაბილიტაციო პროგრამა, ეს არის 10 პუნქტიანი გეგმა ისტორიული არეალების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, რომლის შედეგადაც ჩვენ აუცილებლად გავზრდით ტურისტულ ნაკადებს და რაც ყველაზე მთავარია, გავზრდით მოსახლეობის ყოველთვიურ შემოსავალს. ასევე ქალაქის ბიუჯეტის ოპტიმიზაცია 1 მილიარდ ლარამდე გაზრდა და ღამის ეკონომიკის განვითარება, რომელზეც ჩვენი თანაგუნდელების მხრიდან არაერთხელ იქნა საუბარი შემდგარი. კარგი არის ის, რომ ჩვენს პრეზენტაციას წინ უსწრებს ბოლო 5 წლის განმავლობაში ენერგეტიკის სექტორში წარმატებული მართველობა. ჩვენ ვიცით, რომ კახაკალაძემ თავის გუნდთან ერთად შექმნა ბიზნეს სექტორთან, კერძო სექტორთან ურთიერთობის საკმაოდ წარმატებული ეკონომიკური მოდელი და ამ ყველაფრის შედეგი არის ის, რომ ჩვენ ენერგო სექტორში გვაქვს დამატებით 700 მეგავატის სიმძლავრე, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში აშენდა. ჩვენ ენერგო სექტორში მოვიზიდეთ 1 მილიარდ დოლარზე მეტი უცხოური ინვესტიცია. დღეს ამ დარბაზში იმყოფებიან ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ ენერგეტიკის სექტორს, მათ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იციან და მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და ყველაზე დიდი მადლობა გადაუხადო ენერგეტიკის სექტორში ჩვენ მართლაც ნაყოფიერ და სამაგალითო თანამშრომლობისთვის. ჩვენ გვაქვს ეკონომიკურ სექტორთან თანამშრომლობის რამდენიმე მნიშვნელოვანი პრინციპი, ეს არის ღია კარი და მჭიდრო თანამშრომლობა, პრობლემების ერთობლივად დაძლევა და იცოდეთ, რომ თქვენ არც ერთ ეტაპზე, პროექტის განხორციელების არც ერთ ეტაპზე არ იქნებით მარტო, ჩვენ ერთად გაუძღვებით ყველა იმ მიმართულებას, რომელიც პროექტის განვითარებას ჭირდება. ჩვენ აუცილებლად მივაქცევთ ყურადღებას, რომ შევიმუშაოთ ეკონომიკურად გამართული და ორმხრივად ხელსაყრელი მოდელები. ჩვენ არასდროს ჯდებით მოლაპარაკების მაგიდასთან იმ მიზნით, რომ რაც შეიძლება მეტი ვალდებულება ავკიდოთ ბიზნესის მხარეს, ჩვენ ჯდებით იმისთვის, რომ შევიმუშაოთ ორმხრივად საზოგადოებისთვის და ბიზნესისთვის ხელსაყრელი მოდელი და შევიმუშაოთ ისეთი პირობები, რომლებიც უზრუნველყოფენ პროექტის განხორციელებას. სწორედ ასეთი მიდგომებით ჩვენ გჯერა თქვენი თანადგომის და თქვენ თანადგომასთან ერთად, რომ შევძლებთ მნიშვნელოვანი ეკონომიკური პროექტების განხორციელებას მომდევნო 4 წლის განმავლობაში და ავამაღლებთ ცხოვრების დონეს თბილისში. დიდი მადლობა. მადლობა ირაკლი. მართლაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მართლაც მნიშვნელოვანია ქალაქის ეკონომიკური განვითარებაში თქვენი ჩართულობა. მე ძალიან ბევრჯერ მქონდა საუბარი ეკონომიკის მინისტრთან, ბატონ გიორგი გახარიასთან, რომელიც დღეს ესწრება ჩვენს შეხვედრას და ჩვენ ურთიერთ თანამშრომლობით ერთობლივად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აბსოლუტურად გახსნილები ვართ, აბსოლუტურად ღია, გამჭვირვალედ მზად ვართ თანამშრომლობისთვის. ეს ხო ყველაფერი კეთდება ჩვენი ქვეყნისთვის, ეს ხო ყველაფერი კეთდება ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი შვილებისთვის, მომავალი თაობებისთვის. ასე რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს თქვენი თანადგომის ამ ყველაფერში. შემდეგი მიმართულება, ეს არის მუნიციპალური მართვის პოლიტიკა. ის, რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, რა გეგმებიც გვაქვს მომდევნო 4 წლის განმავლობაში, თუ რა პროექტები უნდა განხორციელდეს, შეუძლებელია ამ ყველაფრის გაკეთება თუ არ არსებობს სწორი მენეჯმენტი, თუ არ აქვს ძლიერი, კომპეტენტური, პროფესიონალებით დაკომპლექტებული გუნდი, თუ არ აქვს ცენტრალურ ხელისუფლებასთან კარგი ურთიერთობა და თუ არ აქვს საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან მუშაობის გამოცდილება. ეს ყველაფერი გაგვაჩნია ჩვენ. ძალიან მნიშვნელოვანია სწრაფი გადაწყვეტილებები, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მერია იყოს მოქნილი
დღეს სამწუხაროდ არის ძალიან ბევრი პრობლემები ამ მიმართულებით, რომელსაც პირდებით, რომ ძალიან მალე, ძალიან სწრაფად ჩვენ დავალაგებთ და მოვაგვარებთ. სხვათა შორის მე ხვალ მაქვს პრეზენტაცია, ერთადერთი პოლიტიკა, რომლის პრეზენტაცია არ გაგვიკეთებია და ხვალ გვაქვს ჩვენ მართვის პოლიტიკის პრეზენტაცია. შესაბამისად, ძალიან არ შევალ დეტალებში, ხვალ ჩვენ მოახსენებთ მოსახლეობას, თუ რა ხედვები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ერთი ძალიან საინტერესო პროექტის განხორციელებას ვაპირებთ, ეს არის მუნიციპალური მომსახურების ონლაინ სისტემის შექმნა, 24 საათიანი წლომა მერიის სერვისებზე. ყველა ადამიანს დღეს ჩვენ ცხოვრობთ ინტერნეტის ეპოქაში და ადამიანებს სახლიდან გაუსვლელად ექნებათ შესაძლებლობა მიიღონ ყველანაირი ინფორმაცია, ისარგებლონ ყველანაირი სერვისით სახლიდან გაუსვლელად. რა თქმა უნდა, ისიც დარჩება, რადგან შეიძლება ხანდაზმულ ადამიანებს არ ქონდეთ შესაძლებლობა, რომ ინტერნეტით ისარგებლონ, მათ ექნებათ შესაძლებლობა, როგორც დღეს ხდება, მოვიდნენ მერიაში, დაწერონ განცხადება, ჩააბარონ და ასე შემდეგ. თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი, დარწმუნებული ვარ, ისარგებლებს ამ სერვისებით და ასევე ძალიან მნიშვნელოვან პლატფორმას, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მოსახლეობას და ხვალ გავაკეთებთ ამის პრეზენტაციას, ეს არის ადამიანების ჩართულობა ქალაქის მართვაში, ქალაქის განვითარებაში. პლატფორმა ვებ გვერდი, რომელიც შეიქმნება, იქ ექნება თითოეულ თბილისელს დარეგისტრირების შესაძლებლობა და შესაბამისად მიიღებს მონაწილეობას მაგალითად კონკრეტულ უბანში, სადაც თვითონ ცხოვრობს, რომელი პროექტი არის მაგალითად პრიორიტეტული, რომ თავის უბანში განხორციელდეს საგზაო ინფრასტრუქტურა, სკვერი, სადარბაზოების კეთილმოწყობა და ასე შემდეგ. ექნება შესაძლებლობა, რომ ხმები მიცენ ამ პროექტებს, რომელიც იქნება ჩამოთვლილი და თვითონ ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა, მოსახლეობამ გადაწყვიტოს, თუ რომელი კონკრეტული პროექტია მათთვის პრიორიტეტული. შესაბამისად, ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ხვალ უფრო ცლად ვისაუბრებთ. ეს იყო ყველაფერი ის, რისი თქმაც მინდოდა. ეხა მინდა უბრალოდ წარმოგიდგინოთ ვიზუალურად, ძალიან მოკლედ, იმ პროექტების ვიზუალური ნაწილი, რომლის განხორციელებას ჩვენ გეგმავთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში და სხვათა შორის. აქ არის ბევრი პროექტი, რომელიც ბიზნესის ხელშეწყობის და ბიზნესის თანადგომის გარეშე შეუძლებელია განხორციელდეს. ასე რომ, აქაც თქვენი ძალიან დიდი იმედი და თანადგომა მაქვს, რომ განხორციელოთ ეს პროექტები ჩვენი ქალაქისთვის. ვთქვით, რომ გაუშვით.
ძალიან დიდი მადლობა. ეს რა თქმა უნდა ნაწილია იმ პროექტებისა, რომლის განხორციელებას ჩვენ გეგმავთ, უბრალოდ არ მინდა ეხლა დაგალოთ და თავი მოგაწყნოთ ამ პროექტებით. უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა უღრმესი მადლობა გითხრათ და შემოგთავაზოთ კლიპი, რომელიც სრულიად საქართველოს აერთიანებს. ქვეყნა და გაზაფხული კლავაც დამხატველო ცისრასულის თქმა ხარ ჯაქარის მოდი ავისხებს ჩელზე მოეხვიე ჩემი საქართველო აქარი ჩემო სიამოვე ჩემო სადარდელო ჩემი საქართველო ხარი მე ძახ ჩემი ღამე ულაგავათენო ჩემი საქართველო ხარი ლაღი სარბიელი ლაღი მოწადამდე საშორი ახალგაზრდა მოსვლა სანადრო შენხარ შუკი ჩემი ჯაღარი ჩემო სიამაღე ჩემო სადადეო ჩემი საქართველო ძალიან დიდი მადლობა გითხრათ მორძანებისთვის თითოეულ თქვენთაგანს. გქონდეთ ჩვენი იმედი და ჩვენ ერთად უნდა მივხედოთ ამ ქალაქს, ერთად უნდა განვავითაროთ, ერთად უნდა მოვაწესრიგოთ და მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენ საქმიანობაში, რადგან თქვენი წარმატება ნიშნავს ქვეყნის წინსვლას, კეთილდღეობას, მეტ დასაქმებულ ადამიანს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.